Zombie apocalypse. Hello, სასტავი, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. თუ გახსოვთ 20000 ლაიქ subscribe-ზე დაგპირდით რომ გადავიღებდი კითხვა-პასუხებს ვიდეოს, თქვენ კითხვებზე გავცემდი პასუხებს. ნუ შესაბამისად, მქონდა პოსტი მეგობრებო, სადაც დაახლოებით 500-მდე კომენტარი იყო და დაგპირდით რომ ყველაზე მეტი ლაიქის მქონე კომენტარებს ვუპასუხებდი სასტავი. ნუ ეს ვიდეოსაც შეეხება უბრალოდ რამე ცალკე გაშეშებული კადრი რო არ ქონოდა და უბრალოდ დავადე თამაშის ვიდეო რამე ფრაგმენტი ან რამე არ გეკითხოთ სასტავი და ნუ მოკლედ დავიწყოთ ნენელა. პირველი გვეკითხება ვანიჩკა მეგობრებო, რამდენი ხანია თამაშობ PUBG-ს, 2 რამდენად დიდ დროს ატარებოდა, 3 სად გაიცანი მარგარეტი და სად დაუჯახდით. ნუ მოკლედ გეტყვი ახლა PUBG-ს თამაშობ დაახლოებით მეოთხე სეზონიდან სისტემატურად თორე ისე პირველი მეორე სეზონიდან დავიწყე, მაგრამ მაშინ დივაისი არ მიკაჭებდა. მეორე კითხვას რაც შეეხება რამდენ დროს ვატარებ PUBG-ში. ნუ საკმაოდ დიდ დროს ვატარებ, მოგეხსენებათ სამსახურშიც დრო მაქვს ისეთი რომ სხვა გზა არ მაქვს დროის გაყვანის მიზნით. თამაშობ PUBG-ს, ჩემი სტრიმების გადამკიდე სულ PUBG-ში მიწევს ყოფნა, ვიდეოების გადამკიდე სულ PUBG-ში. ნუ მოკლედ თითქმის დაახლოებით რო თქვა 24 საათის განმავლობაში დაახლოებით ალბათ PUBG-ს უთმობ მინიმუმ 4-5 საათს, შეიძლება მეტიც. და მესამე კითხვას რაც შეეხება სად გაიცანი მარგარეტი და სად დაუჯახდიო. იმედია ჩემო ძმაო, ახლა ისტორიის მოყოლას არ მომთხოვებ ჩემი და მარგარეტის გაცნობასთან დაკავშირებით. ნუ მარგარეტი გავიცანი რუსეთში, მოსკოვში იყო მარგარეტი, მე როცა გავიცანი და დაუჯახდით თბილისში ტრადიციულად როგორც ხდება ხოლმე ყოველთვის. შემდეგი ვიც მოხდა ჩვენს ვიდეოებში არის თოკო 88 ლაიქით. შაკო კომპით თამაშს არაპირებ კაია. 2 რუსეთის რა ადგილას ცხოვრობ და 3 და ანძმა ყავს და რამდენი ფლის დაალაიქით რომ შაკომ ნახოს. რაც შეეხება სასტავი. კომპიუტერი თამაშს სავარაუდოდ არ ვაპირებ. ერთადერთი კომპიუტერი თუ გავსტრიმავ ხოლმე რუმებს. რაც შეეხება თამაშს, არავითარ შემთხვევაში არ გადავარ კომპიუტერზე, ყოველთვის ვიქნები მობაილ მოთამაშე. რაც შეეხება მეორე კითხვას, რუსეთში ვცხოვრობ, მოსკოვში, კერძოდ ობლასტში, პატარა ქალაქია პადმასკოვიე, სახელად ჟუკოვსკი. და მესამე და ძმა თუ ყავსო? კი, ძმა მყავს, ერთი პატარა ძმა მყავს, ჩემთან შედარებით პატარა, თორე ისე დიდი ბიჭია. ნიკადემე თუ იცით ალბათ, ისიც PUBG-ს ერთ-ერთი ცნობილი პლეიერია, PC პლეიერია. ის არის ჩემი ძმა. როგორ გეკითხებით ხოლმე დემე რატო უწერია ნიკას? ნიკადემე არის ჩემი ძმა. მომდევნო კითხვის ავტორი არის ჯიმი ხურციძე მეგობრებო და რას გვეკითხება, რატომ დაიწყე იუთუბერობა, რამდენი გამომწერი ყავს მიზნად დასახული და მესამე წუპაკა თუ ნანული გეიმერი. მოკლედ, რატომ დავიწყე იუთუბერობა? ანუ გეტყვით ახლა, ნუ მე YouTube-ამდე ვსტრიმავდი Facebook-ზე, ერთ-ერთ კონკრეტულ page-ზე, სადაც ძირითადად რუმებს ვსტრიმავდი ხოლმე. და რაც შეეხება Facebook-ის ლაივებს, ძალიან არაკომფორტულია, ცუდი ხარისხი აქვს, ასევე ჩატი აქვს რაღაცა ნიუდობნი, ესე რომ ვთქვათ, ჟარგონულად. და ნუ გადავწყვიტე რომ გადავსულიყავი YouTube-ზე, ბევრად კომფორტულია ჩატითაც, ბევრად უკეთესი ხარისხიც არის და ნუ რა ვიცი, community-ც ასე თუ ისე აქტიურია YouTube-ზე. რაც შეეხება მეორე კითხვას, რამდენი გამომწერი ყავს მიზნად? ასე კონკრეტული გამომწერი არ მყავს მიზნად, ჩემო ძმაო. რამდენსაც ავალთ, რაღაცა დიდი საოცარი გეგმები YouTube-თან დაკავშირებით არ მაქვს. უბრალოდ მომწონს ან საქმის კეთება, მომწონს თქვენთან ხალხთან ურთიერთობა და მომწონს რასაც ვაკეთებ. და მესამე კითხვა, წუპაკა თუ ნანული გეიმერი? ნანული გეიმერი, რა თქმა უნდა, სასტავი. წუპაკა ვინ ჩემი ფეხებია, კაცო. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, წუპაკა ჩემი ძმა და მეგობარია, რომელიც ყველას მირჩევნია, სასტავი. ეს კითხვა ვიცი ხუმრობით იყო და იმიტომ ვუპასუხე მეც ხუმრობით. მომდევნო კითხვების ავტორია ურიზა. ისე იცოდე მიყვარხარ, გაიხარებ რომ მეც მიყვარხარ. რაც შეეხება კითხვებს, პირველი მე რამდენი სეზონი დაიწყე PUBG-ს თამაში, მეორე აპირებ თუ არა PUBG-ს გარდა სხვა თამაშის შემოტანას და მესამე მოელოდი ამდენ გამომწერი რო გეყოლებოდა.
დავიწყოთ. წეგან იყო იგივე კითხვა, რომ მე-4 სეზონიდან დავიწყე სისტემატიურად PUBG-ს თამაში, მეორე კითხვას რაც შეეხება სხვა თამაშები იქნება თუ არა ჩვენს არხზე. კი, აუცილებლად იქნება სხვადასხვა თამაშები, მე რო ჩამოვალ საქართველოში, რომ მოიხოდება ახალი PC ან ახალი device, სხვადასხვა მრავალფეროვან თამაშებს აუცილებლად შემოგთავაზებს და არა მარტო თამაშებს, იქნება აუცილებლად ვლოგები, მეგობრებო. და მესამე კითხვა, მოელოდი თუ არა ამდენ გამომწერს YouTube-ზე. არ ვიცი, სიმართლე გითხრა, მე რო YouTube-ზე სტრიმები დავიწყე, მოლოდინებით არ ვიყავი თუ რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა, მაგრამ ძაი, მოდი გულახდილად რო იყო ასეთი აქტიურობა და ამდენი გამომწერი, ნახდად არ მეგონა თუ იქნებოდა, ანუ სამომავლოდ საერთოდ შრომა ფასდება დამეთანხმებით, სამომავლოდ რო იქნებოდა კი, მაგრამ მე ვამბობ ძალიან ასეთ ახლო პერიოდში, ანუ რაღაცა 4 თვის განმავლობაში, 4 თვე ნახევარში ჩვენ 20,000 ავდით. აი ასეთ მოკლე დროში ასეთ აქტიურობას არ მოველოდი, თორე თუ იშრომებ, თუ ყველაფერს გააკეთებ შენი მიზნისთვის, ხო, რაც არ უნდა იყოს, ხო, ყოველთვის შრომა ფასდება, მეგობრებო. მომდევნო კითხვების ავტორი არის თუფაკ შაკური, რომელიც 6 კითხვით გამოირჩევა. დავიწყოთ, მაგრად მიყვარხარ, გაიხარეთ ჩემო ძმაო, მეც მიყვარხარ. ყავს თუ არა საუკეთესო იუთუბერი, ვლოგს გადაიღებ, რომელი იუთუბერს ბაძავ და რას შეცვლი შენს არხზე, შენი საუკეთესო თამაში რომელია, თავს პოპულარულად თვლი? დავიწყოთ. მოკლედ, ყავს თუ არა საუკეთესო იუთუბერი. იუთუბერი ესე კონკრეტულად საუკეთესო არა, მაგრამ ძალიან მომწონს რამოდენიმე ქართველი იუთუბერი, რომელიც არის მაგალითად რამრუსო, ძალიან მაგრად მიყვარს და ძალიან დიდ პატივს ვცემ, ასევე ირაკლი გეიმერი, გიორგი, რა ვიცი, ზიპერა, ასე შემდეგ, ძალიან ბევრი კარგი იუთუბერია, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ. განსაკუთრებით ალბათ გამოვარჩევ მაინც რამრუსოს, რომელიც თავიდან იყო ჩემი სტიმულატორი, ასე ვთქვათ. მეორე კითხვა, ვლოგებს გადაიღებ თუ არა? კი, აუცილებლად გადავიღებ, ოღონდ როცა საქართველოში ჩამოვალ, წეღანაც აღნიშნე, აუცილებლად იქნება ვლოგები. და მესამე კითხვა, რომელ იუთუბერს ბაძავ? არც ერთ იუთუბერს არ ბაძავ, მე ვარ, არ ვიცი, არანაირი სურვილიც არ მქონია, რომ ვინმესთვის მიმებაძა და თქვენც იგივეს გირჩევთ. თუ გინდა რომ ხალხი თქვენით დაინტერესდეთ, იყავით ვინც ხართ და არა ის ვინც სხვა არის და ვისაც გინდათ რომ მიბაძოთ. ამით ვერაფერს ვერ მიაღწევთ სასტავი. შემდეგი კითხვა, რას შეცვლიდი შენს არხზე? ჩემს არხზე პირველ რიგში შევცვლიდი device, სასტავი და მერე დანარჩენ ყველაფერზე მერე ვიფიქრებ. შენი საუკეთესო თამაში რომელია? ჩემს არხზე ეტყობა რომელიც არის ჩემი საუკეთესო თამაში. რა თქმა უნდა, PUBG, მეგობრებო. PUBG-ს იქით, რა ვიცი, ერთადერთი თამაშია, რომელიც ჯერ არ მომბეზრებია და 2 წელზე მეტია დაახლოებით, არ ვიცი, დაახლოებით, მაგრამ 2 წელზე მეტია, რომ სულ ვთამაშობ აბსოლუტურად ყოველდღე. და მესამე თვლი თუ არა თავს პოპულარულად? ჩემ თავს პოპულარულად ნამდვილად არ თვლი. არ ვიცი, ვიღაცამ შეიძლება სხვანაირად გაიგოს, ვიღაცამ შეიძლება რაღაცა აფერისტურად ჩამითვალოს, მაგრამ ღმერთია მოწმე, რომ გულახდილი ვარ თქვენთან, მეგობრებო, და გულახდილად გესაუბრებთ. არანაირად არ თვლი თავს პოპულარულად და რამე განსაკუთრებულად, მეც ერთ-ერთი ჩვეულებრივი თქვენნაირი PUBG-ს კომუნიტელი ვარ, მეგობრებო. რაც შეეხება დავამთავრებ დღეს ამით კითხვა-პასუხებს სასტავი, არ მინდა ძალიან გრძელი და მოსაბეზრებელი ვიდეო გამოვიდეს. აუცილებლად თქვენი აზრი მაინტერესებს კომენტარებში, მეგობრებო, გადავიღო თუ არა მსგავსი ვიდეო კიდევ. თუ ავა ეს ვიდეო 2000 ლაიქზე, აუცილებლად მოვხოდავ უკვე მსგავს ვიდეოს. რა თქმა უნდა, თქვენ ყოველი შემთხვევისთვის ამ ვიდეოს კომენტარებში დაწერეთ თქვენი კომენტარები და ანალოგიურად თუ მოიხოდა მეორე ვიდეო მსგავსი, იქნება ლაიქების მიხედვით, რომელ კითხვასაც ექნება მეტი ლაიქი, უკვე ის კითხვები მოხდება ვიდეოში სასტავი. მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აუცილებლად დაალაიქეთ არხი და დაასუბსკრაიბეთ ჩვენი, დაალაიქეთ ვიდეო და დაასუბსკრაიბეთ ჩვენი არხი სასტავი. კიდევ ვიმეორებ, 2000 ლაიქზე იქნება მეორე მსგავსი ვიდეო, რა თქმა უნდა, თუ მოგეწონებათ.
ამ ნუბობას არ ვიმჩნევთ სასტავი.